მომდევნო კონკურსანტი საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებულის ლუკა ზაქარიაძის მეგობარია. მე ვარ ნიკო კიკნაძე, ბათუმიდან. დღეს მოვედი ჩემს მეგობარ ლუკა ზაქარიაძესთან ერთად. რახან ეს კაცი მოყვა, ესე იგი ბგერი. ხერის და როგორ ხუდა? შესავით ბგერის? ჩემზე უკეთეს. ნიკა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევს ამ პროექტში. თქვენ დიდი იმედით ვარ შენაგვერდზე. ნერვიულობ და გასაკვირიც არ არის ალბათ. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვიათ? ნიკა კიკნაძე. რითი უნდა მოგხიბლო? დღეს მე ვიმღერებ ბონჯოვის Wanted Dead or Alive. აბა გისმენთ. It's all the same. Only the names will change every day. It seems we're wasting away. Another place where the faces are so cold. A drive all night just to get back home. I'm a cowboy on sea. ეს სტერეო ვარ, ჯიურის განსხვავებით ჩვენ წინა ვართ ბევრად. კარგი ჯიგრული ამერიკული ხმა აქვს რა. წინმალე შესრულება იყო ფაქტის სახეზია, დარბაზის მხარდაჭერაც გაქვს, ყველაფერი გაქვს. მიუხედავთ იმისა, რომ წინმალე შეასრულა ეს სიმღერა, მე ვერ დამქოქე, ასე ვთქვა. სტარტერი არ გივარდა სტეფანე. მე მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, ზამაგარი ბიჭი ხარ. დიდი მადლობა. სტეფანე ვარ იქოქება რა ამის ბრალი არის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ შენი წყალობით გავიგეთ, რომ სტეფანე დასაკოკი მექანიზმზე მუშაობს. რო არო ვარგა. გიორგის დღეს ძიმე დღე აქვს პოლიმიურ გადაცემას ამზადებს აკონში გადაში რაღაც შემოჭრები აქვს უცნაური ფაილები უარდება ხოლმე. მოდი შევაჯამოთ. მოდი შევაჯამოთ, მე ვამბობ ძალიან ყარკის. აა თუ რამდენი ხანი დაქოქო ამ კი ეს მეკარი. მე არ ვიცი დამქოქე თუ არა, მაგრამ ის ვიცი რომ აი მოვეშვი. დავჯექი და უბრალოდ გისმინე. You rocked. მადლობთ. 100%-იანი კი. მეც გეუბნები მყარკის. ვიცი, ეხა რაც გინდა. მე ისედაც რაც მინდოდა იმას ვიტყვი. მე გეუბნები კის. აი ეგრე რა. მადლობთ. შენ გადასული ხარ მოგზაურობაში. ლუკას მეგობარმა X ფაქტორში პირველ წარმატებას უკვე მიაღწია. ის მეორე ტურშია. აბა ჰე, მეგარი ხარ.